თუალური პროგრამის ფარგლებში დღეს შავი ზღვის საერთაშორისო კოლეჯი Golden Sea-ის 13 კურსდამთავრებულს სერტიფიკატები გადაეცათ. მათ შორის 6 სტუდენტი უკვე დასაქმდა. პროფესიული გადამზადების კურსი 9 თვის განმავლობაში მიმდინარეობდა და ახალგაზრდები მზარეულის პროფესიას დაეუფლნენ. პროგრამას პროფესიული სასწავლებელი აჭარის დასაქმების აგენტოსთან ერთად ახორციელებს, დუალური განათლების პროგრამას აჭარის მასშტაბით უკვე მეორე პროფესიული სასწავლებელი ახორციელებს. სწავლების აღნიშნული ფორმა თეორიულ ცოდნასთან ერთად პრაქტიკული ცოდნის მიღებას და მომზადებასაც გულისხმობს. დღეს შავი ზღვის საერთაშორისო კოლეჯ Golden Sea შეასრულა თავისი პირველი მისია. გულისხმობთ იმას, რომ პირველი სასწავლო პროცესი, რომელიც დუალური პროგრამის მიხედვით ხორციელდებოდა, დასრულდა. შედეგად მივიღეთ ის, რაც მთავარია, დასაქმება, მარტივი დასაქმება. მინდა აღვნიშნო, რომ სტუდენტები დასაქმდნენ არამხოლოდ დასრულების შემდეგ, არამედ თვითონ პროცესშივე. დღევანდელი დღე უკვე პირველი შედეგი არის, იმიტომ კურსდამთავრებულები არიან, რომლებმაც სწორედ საწარმოში გაიარეს ერთადი ცოდნა, ანუ იმის მომენტა, რომ ესეთი კოორდინირებული მუშაობა, როცა სახელმწიფო სტრუქტურა, პროფესიული სასწავლებელი, ბიზნესი ერთობლივად არის ჩართული, ყოველთვის წარმატების მთავარ საფუძველს წარმოადგენს და მნიშვნელოვანი არის ის კომპონენტი, რომ სწორედ შრომის ბაზრის საჭიროებებზე და იმ მოთხოვნების საფუძველზე ხდება ამ ადამიანების გადამზადება. ძალიან ეს დუალური სწავლება არის ძალიან კარგი მომავალის თაობისთვის, იმიტომ რომ დუალური სწავლება არა მარტო პრაქტიკული, თეორიული, რათაც გადიხარ და ყველანაირად კარგია და